ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას და უნდა ვისაუბროთ ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ, რომლის სახელწოდებაა „იცოდე შენი სხეული“, სადაც ამ პროექტის ფარგლებში ვისაუბრებდნენ მრავალი თემის შესახებ, რამდენიმე მათგანს ჩამოვთვლი, ეს იქნება რეპროდუქციული ჯანმრთელობა, სექსუალური განათლება, ნადრევი ქორწინება და სხვა. და პროექტი აჭარაში მცხოვრები გოგონებისთვის ჩატარდა და მიზნად სწორედ ამ საზოგადოებაში ტაბურებული თუ მითოლოგიზირებული თემების განხილვას ისახავდა. შეხედეთ განიხილეს ეს საკითხები ორ ეტაპად ჩატარდა. პირველ ეტაპზე ყველას შეხვდნენ, მეორე ეტაპზე შეარჩიეს 20 მონაწილე, რომელთაც ტრენინგები ჩაუტარდათ და რომლებიც უფლებადამცველები არიან და ამ თემებზე ისაუბრებენ სხვებთან. ისინი არიან დღეს ჩვენი სტუმრები, ეს ორი მონაწილე, ხატია იაკობაძე და სოფიო ძირკვაძე, რომელიც ნამყოფია ჩვენ სტუდიაში, სხვა შორის მისი ჩაწერილი სიუჟეტი ვიხილეთ, ვიდეო ვიხილეთ 2-3 წუთის წინ. საღამოშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და რა თქმა უნდა უფრო მეტი გვაინტერესებს ამ ტრენინგის შესახებ, რადგან ფრის შემთხვევაში ტრენინგებზე საუბრობენ თვითონ ის ადამიანები, ვინც ატარებენ, მაგრამ მონაწილეების კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რა მიიღეთ ტრენინგში, ტრენინგის შესახებ საიდან გაიგეთ და რა იყო ის ძირითადი თემები, გარდა იმისა რაც ჩვენ თქვენი ინტერესი რამაც გამოიწვია და გადაწყვიტეთ და დავეცვათ. და მონაწილეობა მიგეხოთ. მოგესალმებით, მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. პირველ რიგში მე რატომაც ეს თქვა გადავწყვიტე რომ მიმეღო ამ ტრენინგებში მონაწილეობა, ჩემ მეგობარმა მიჩია რომ საინტერესო იქნებოდა, რადგან სხვადასხვა კუთხით ჩვენ გოგონებს გვაწვიან ეს თქვა ინფორმაციას, მაგრამ არსო არ ხდება ინფორმირება იმის შესახებ რომ უნდა იცოდეს შენი სხეულის შესახებ მართლაც და ეს თქვა რაღაც თემები არის რომელზეც არავინ არ გესაუბრება და თითქოს ტაბუდადებულია. ეს არის სხვადასხვა ეს თქვა რეპროდუქციული ჯანმრთელობა, ეს თქვა სექსუალური განათლება, ქალებზე ძალადობა, აი სხვადასხვა სექსუალური კუთხით თუ სხვადასხვა თემები რომელზეც არავინ არ საუბრობს და მეგობარმა მირჩია რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა ჩემთვის, ეს თქვა ამ საკითხებში, ეს თქვა მიიღო მონაწილეობა და ამ თემებზეც მიიღო რაღაც გარკვეული ინფორმაცია. თქვენი მოტივაცია რა იყო ამ პროექტში მონაწილეობის მისაღებად? მე როგორც ამ ზოგადად სელობრო აქტიური სტუდენტი ვიყო. აქედან გამომდინარე მეგობარმა მირჩია და ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო. მირჩია რომ იქნებ მოსულიყავი, იმიტომ რომ ჩვენს რეგიონში და ზოგადად ქალებს აქვთ ძალიან ნაკლები წვდომა იმასთან, რომ აი იცოდნენ საკუთარი უფლებები, იცოდნენ საკუთარი სხეულის შესახებ რაღაცები, რაც მიჩქმალულია და რაღაცები თქვა სირცხვილადაც იცვლება. ხო, სოფიმ გაამახლა წერან ყურადღება იმაზე, რომ საკმაოდ რთული არის ამ საკითხებზე ინფორმაციის მოპოვება, ან რა სხვადასხვა წყაროდან იღებ, მათ შორის ეს შეიძლება იყოს ინტერნეტი, სადაც არახარ დაცული იმისგან, რომ მცდარ ინფორმაციას მიიღებ, ან არასწორ ინფორმაციას მიიღებ იმ მხრივ, რომ ბევრი მითია გავრცელებული. მათ შორის ან ამ თქვენს გარემოში, თქვენს სანაცნობოში როგორი ვითარება, რა წარმოადგენს მსგავსი განათლების ძირითად წყაროს? იმიტომ რომ ჩვენ მათ შორის სიუჟეტიც გქონია ბიოლოგიის მასწავლებლები, რომ ტოვებენ გაკვეთილს, ხო? უხერხული გაკვეთილი ეგრეთ წოდებული. შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ თქვენ შემთხვევაში როგორი ვითარება, თქვენს გარშემო ყოფილი სტუდენტები, მეგობრები რას ფიქრობენ ამ საკითხზე? რა წარმოადგენს ინფორმაციის ძირითად წყაროს? ანუ როდესაც მათ ჩემო მეგობრებმა და ჩემს ირგვლივ ადამიანებმა არიცოდნენ თუ რას ამ ტრენინგებს შიგნით რა იმალებოდა, იჩნებოდა რაღაცა გარკვეული კითხვით ნიშნები და უარყოფითად იყვნენ დამოკიდებულები, იმიტომ რომ უარყოფით წარმოდგენა ჰქონდათ, აი ეს როგორც უკვე აღნიშნა, საზოგადოებაში სტაბილდადებული იყო და არ იყო მიღებული ამ თემაზე უბრალოდ საუბარი. ამ მეგობრებს შეუთრათ სოფიეს თქვენთან გადმოვალ კითხვით, როდესაც მიხვდეთ ამ ტრენინგებზე, რეალურად რა სიტუაცია დაგხვდათ, რა ტიპის თქვათ საურჯიშოები, თქვათ მოდულებით რას მოიცავდა ტრენინგი და რამდენად მარტივი იყო თქვენთვის, რომ ესეთ ეგრეთ წოდებულ უხერხულ გაკვეთილებზე ძალიან თამამად გესაუბრათ, თქვენი პოზიცია დაგეფიქსირებინათ და ბევრ საკითხზე მსჯელობა გაგემართათ. თავიდან როცა ეს თქვათ გავიგე პროექტის სახელი, იცოდე შენი სხეულის შესახებ, მეგონა რომ რატომღაც ანუ ესე წარმომედგინა რომ ზედაპირული ინფორმაცია იქნებოდა როგორც ყოველთვის და სრულიად ეს თქვათ განსხვავებულ თემებს შევეხეთ, რაც ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და იმდენად კარგად იყო ეს ყველაფერი ახსენი და წარმოჩენი, რადგან აი მაგალითებით, ვიდეოებით, სხვადასხვა ფაქტებით და ეს ვთქვათ კონკრეტული кейსებით როცა განიხილავ ამ ყველაფერს, უფრო მეტად თითქოსაც შენს მონაწილე ხვდები და უფრო კარგად იაზრებ ამ ყველაფრის საჭიროებას, ეს ვთქვათ ამ საკითხის ანუ აქტუალობას და რამდენად დიდ პრობლემას წარმოადგენს და ბევრმა გოგომ და ბევრმა ეს ვთქვათ
არა მხოლოდ გოგომ, უფროსმა თაობამაც ყველა ქალმა უნდა იცოდეს საკუთარი სხეულის შესახებ და საკუთარი ეს ვთქვათ, უფლებების შესახებ და ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პროექტი იყო, მე ვფიქრობ. ერთმანეთს უფლებების შესახებ ყველამ უნდა იცოდეს ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა უნდა წავითოთ კონსტიტუცია. კონსტიტუცია და პატივიცეთ ერთმანეთს უფლებებს. კარგი, შენც მინდოდა მეკითხა, როდესაც საუბარი არის ასეთ თემებზე, ხშირად ლაპარაკია იმაზე, რომ აი ეს რო ვასწავლოთ ეხლა ბავშვს გაირყვნება, ეს რო და რაღაცა ქართველობა დატოვე კარტან და ისე შემოდი. როდესაც ამ ტრენინგზე იყავი, შენ მიიღე აი ამ მითის გასაფანტად დრო უპასუხო ამ კითხვას, შენ მიიღე ინფორმაცია, რომელიც გჭირდება ყოველდღიურ ცხოვრებაში, თუ მართლა რაღაცა ჩამოსული იყვნენ ადამიანები, რომლებიც სულს გართმევდნენ იქ და გიცრუნდნენ მენტალიტეტს. ეს პროექტი ანუ უკვე საფომაც აღნიშნა, რომ ძალიან საჭირო პროექტია და საჭიროებს განხორციელებას. მე ვერ ვიტყოდი, რომ ამ პროექტმა რაღაცა გარყვნილობა და რაღაცა მსგავსი გასწავლა, იმიტომ რომ ეს პროექტი იყო იდეალური პროექტი, რაც პროექტებში მივიღია. ამ პროექტმა მე მასწავლა და მე ვურჩევ ყველა ახალგაზრდას, რომ ამ პროექტში ჩაას მსგავს პროექტში ჩართოს, იმიტომ რომ ამ ანუ არსებობს ისეთი საკითხები, რაც ვერც დედისგან ისწავლე და ვერც შენ გარშემოყოფი ადამიანებისგან. მსხოდ შეგეძლია მსგავს ტრენინგებზე და მსგავს აქტივობებზე შეიმეცნო და შეისწავლო. ერთი ზუსტად ამ თემაზე მინდოდა საუბარი. ჩვენ ბოლო 2-3 კვირაა განსაკუთრებით, როცა შედიხარ ინტერნეტში და იგებ ახალი უბედური შემთხვევა და ძირითადად დაკავშირებული არასრულწლოვან გოგოსთან. ადრეული ქორწინება, ფეხმძიმობა ადრეულ ასაკში და ასე შემდეგ, ძალადობა მათ შორის. თვითონ არა რომ ინფორმაციის ნაკლებობა და განათლების ნაკლებობა შეიძლება ვთქვათ რომ არის მთავარი პრობლემა და ეს ამ საკითხების მოგვარებაში რა როლი აქვს მსგავს არა ანუ მსგავს არაფორმალურ განათლებას, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ახლა. კი, თვლი, იმიტომ რომ ანუ როდესაც რაღაც სახის გარკვეული ინფორმაციები არ გაქვს და ჩვენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და კერძოდ აჭარაში ამ შემთხვევაში გვაქვს ინფორმაციის ნაკლებობები. ეს ინფორმაციის ნაკლებობები და ცნობიერების არამაღლება ამ გაგებით უკანწავს და მშობლები შვილის დაუკითხავად იღებენ გადაწყვეტილებას ხშირ შემთხვევაში და ეს ხდება გაუცნობიერებით, რადგან სწორად მიაჩნიათ ეს, რომ აი როგორც იყო, აი პატრონს ჩავაპარებს, გავსი ტერმინიც ხშირად მოიხსენებენ და მსგავსი кейსები ჩვენ ტრენინგის ფსალობაში ძალიან ბევრი განვიხილეთ. ეს კითხვა მქონდა სწორედ ზუსტად სოფიო გაინტერესებს, აი кейსების საკითხთან კონკრეტული მაგალითების საკითხით. რა იყო ეს მაგალითები, რომელიც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდა, რაზეც ხაზი გავუსვეს ტრენერებმა და ვთქვა თქვენს რომ ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, რა ვითარება გვაქვს დღეს ჩვენ საზოგადოებაში. თუნდაც აი ბოლო დროინდელი მაგალითები ძალიან აქტუალური და ეს ვთქვა მრავლად არის სამწუხაროდ მსგავსი ძალადობის მსხვერპლი ქალების შესახებ кейსები, თითოეულ მათგანზე ჩვენ მოგვიწია რაღაც დოზით შეხება და განხილვა, ასევე სხვადასხვა ვიდეოები ძალადობის შესახებ, რომელიც ჩვენები იყო და ნათლად ახავდა ეს ვთქვათ იმ მანკიერ და ცუდ მხარეს ძალადობისას, რაც ეს ვთქვათ ანუ არ არის მისაღები და რეალურად არ უნდა ხდებოდეს. ყველაზე მეტად ეს ვთქვათ ბოლო დროინდელ მაგალითების ფაქტებთან შეხებით, ანუ ყველაზე მეტად ანუ ამითი გავიაზრეთ და ამ მას შევეხეთ ყველაზე მეტად. და ყოველთვის ნაცნობი როცა იყო მარტივი იყო ამ თემაზე საუბარი და უფრო მეტად ეს ვთქვათ ვიაზრებდით ამ ყველაფრის საჭიროებას და ნუ თავისუფალი სივრცე იყო არაფორმალური გარემო, სადაც თქვენს გაიხსენით და მარტივი იყო რა თქმა უნდა ქალები, ანუ შეკრებილი ქალები და აი მარტივად აი ხათი ამ სწორად აღნიშნა რომ ხშირად შეიძლება დედასაც კი ვერ ესაუბრო გარკვეულ თემებთან დაკავშირებით, მაგრამ როცა ამდენი ქალი იკრიბები, რაღაცა საუბრობ ესე გახსნილად თამამად, ანუ ძალიან ბევრი ისეთ საკითხი შეიძლება შეეხო და ბევრი ისეთი რაიმე თქვა, რასაც შეიძლება ანუ რეალურად დედასაც კი არ ეტყვი და ზოგადად მეგობართანაც კი არ ეტყვი შეიძლება. ან შეიძლება ვთქვათ საჭირო დრო განხილვის კაც კი დაგითმია ცხოვრებაში. ხო, ან ბევრადან თამამს და ეს ვთქვათ ანუ უფრო მეტად თამამს ხდი სიმს გასაკითხებზე ბევრ ქალთან ერთად საუბრობთ. თუმცა იცი რომ კონფიდენციალურია. თუმცა ჩვენ ვამბობთ რომ ეს თამამი და ესეც საკითხი, თუმცა ეგ არის ძალიან ჩვეულებრივი ნორმალური საკითხები, რომელზეთაც ესე განსაკუთრებით არ უნდა საუბრობდეთ, მაგრამ იმედია რომ ჩვენ საზოგადოება მივალთ იქამდე რომ ეს საკითხები რაღაც განსაკუთრებული დატვირთვის არ იქნება და იქნება ჩვეულებრივი ყოველდღიურობა. ჩვენო პარლამენტმა მიმდინარე წელს კანონში დისკრიმინაციის ფორმის ყველაფერი ჩაგონკრეს. შესაძლებ შეიძლება ცვლილება და დაამატა სექსუალური შევიწროების ნაწილი და აი ბოლოს იყო შემთხვევა მაისის დასაწყისში, როდესაც პირველი ადამიანი დააჯარიმეს
ამ მუხლით და როცა Facebook-ზე ხედავდი კომენტარებს ძალიან გაკვირვებული ვიყავ, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა არ იცის, რომ შეიძლება ისეთი საქციელები, რომლებზეც საუბარი იყოს, ადამიანს აყენებს ფსიქოლოგიურ სტრესს ან უქმნის მტრულ გარემოს, რადგან კანონშია საუბარი. შენს ირგვლივ ხატია იმ საზოგადოებაში, რომელშიც ცხოვრობ, რამდენად არის განათლება ამის შესახებ, რომ აი ეს პირადი სივრცეები არ დაიღოს, რამდენად გაქვთ ხოლმე თქვენ სამეგობროში საუბარი იმაზე, რომ ხართ თუ არა სამეგობროში მზად იმაზე, რომ ამაზე ისაუბროთ ერთმანეთთან, რომ ასე არ შეიძლება, ასე არ შეიძლება და რაღაცა ასე შეიძლება, იმიტომ რომ მე რაც პირველი შეგზნება, რაც გამიჩნდა, რომ ალბათ ამაზეც სამუშაოა, რომ ვიღაცები უბრალოდ არიციან მართლა, რომ ცუდად იქცევიან. ეს ოღონდ მხოლოდ სიტყვის თქმა არა, საკმარისად საჭიროა თქვენ პრევენციულ ზომებსაც მიმართო ამ შემთხვევაში. Я ещё сказал, что гарантиების ნაკლებობის ამბავია. А, კი, მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას სჭირდება იმის დანახვა, რომ აი, მხოლოდ ერთი მხარე არ შეიძლება იყოს თქვა დამნაშავე. შე შემთხვევაში მსხვერპლი ვინც არის, ყოველთვის საზოგადოება იშოს აი იმ ადამიანისკენ ხალს და მარტივია იმ ადამიანის გაკრიტიკება და მოიწია ალბათ ახლა კომენტარი არგუმენტი. აი, სკაუსი არგუმენტები მაქვს, მაგრამ რეალურად არავინ არ ფიქრობს, რომ ა გარყვნილი შეიძლება იყოს მეორე პიროვნება, თქვა, რომელიც აზიანებს უშუალოდ. ზირთად ხთიცი შენ ხოლმე თან ქალებისკენ, იმიტომ რომ ალბათ მოკლეკაბა ჩაიცვა, რაღაცა პომადაა. და რაღაც სტერიოტიპი საკმაოდ დახუძრულები ვართ, თუმცა ჩვენ გადაცემაში აუცილებლად უნდა ვთქვათ, ისიც არაერთხელ გვისაუბრია, რომ ამ შემთხვევაში მოძალადეც მსხვერპლია რაღაც დოზით, იმიტომ თვითონ შეიძლება საზოგადოების მხრიდანაც რაღაც კუთხით წახალისებული იყო და მისთვის ეგ ნორმა არის ჩვეულებრივი. თუმცა არ ამართლებს და რა თქმა უნდა მაგასში გეთანხმები 100%-ით, თუმცა საზოგადოების ბრალდებულობაზე უფრო არის ხაზგასმა ვიდრე მოძალადის გამართლება. ამ შემთხვევაში საზოგადოების ეს დამოკიდებულება მართლა ძალიან მოქმედებს ფსიქოლოგიურ ფაქტორთან და შე შემთხვევაში წეგან თქვენ ახსენეთ, რომ მოძალადე არის თვითონ ძალადობის მსხვერპლი და მერე გადააქვს ხაზზე და ჩვენ აი ჩვენი ეს აქტივობაც გულისხმობს იმას, რომ გავსი პრეცედენტები უკვე აღმოფხვრათ და შენ ირგვლივ როგორ მდგომარეობა, რამდენად იციან ადამიანებმა, როგორ უნდა მოიქცნენ სხვა ადამიანებთან მიმართებით, რაც ახლა საუბრობთ ამ თემაზე, რამდენად იციან ზღვარი სადგად ის და რო არ უნდა დაიღოს ეს ზღვარი. აა ფიქრობ, რომ მეტნაკლებად რაღაც ზოგით მაინც, ანუ ცნობიერება თუ არა კანონის შიში მაინც არის. ანუ ცნობიერების მხრივ ცოტა ვფიქრობ და ანუ ჩემი თეზისია, რომ რაღაც ზოგით მაინც რჩება პრობლემა, რომ ანუ გააზრება ამის აღქმა უჭირთ, იმიტომ რომ ანუ გამიგია ჩემი მეგობრო, თვალი მაინც გამექცა, რა გავაკეთო, თვალი მაინც გამექცა. და ანუ რაღაც დოზით კანონი ამ თვალის გაქცევას აკავებს, ანუ აჩერებს, მაგრამ ამისი ეს ვთქვათ საფუძვლიანად გააზრება, ძალიან ეს ვთქვათ რთული მომენტია, მაგრამ მეტნაკლებად რაღაც დოზით უნდა შევთანხმდეთ ერთზე, არა ძალადობას, ერთ პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთის უფლებებს და ჩვენ მაყურებელს ვეტყვით იმასაც, რომ იცოდე შენი ცხოვრება ამ პროექტის ფარგლებში, ვთქვათ პროექტის მონაწილეები იყავით, იყავით თქვენ, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, ჩვენი სტუმრები იყვნენ სოფიო ძირკვაძე და ხატია იაკობაძე, პროექტის მონაწილეები. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მოახერხეთ და მოხვედით ჩვენთან. აბა.